უკაცრიო კუნძულზე ვისთან ერთად გაჩერდება და ჩემთან ერთად თუ ხატიასთან ერთად? აშოვის ნახული. კეთი ახალაზე. ვარ ხატიას მეგობარი და ვაპირებ რომ დღეს მოვგო და გავანადგურო. მე ვარ ხატი ასევე ქეთის მეგობარი და დღეს ვაპირებ რომ რავი, შენი გამოწვევა მივიღო და ვითამაშო ფირპონგი. ჯე ი და ნი. გაუძლებს ახლა არის. ოპა. აი შეიძლება ი ჟონგლიოროთ 3 უმი კვერცხით 10 წამის განმავლობაში. 1 არის და 3 ვიწყებ. არ გავიდა ერთი. მე რატო? ნუ დალიო. აჟა. აუ. ერთი რა. ვახ. ოკეი. გავკეთე შენს მეგობარს 20 წამიანი მასაჟი, მონდიო. აი ცოტა ნაზად. ცოტა ნაზად, აი მან. ხაი რაღაცა ისე. Dun-dun-dun. Hop. არ ვეცადე ისულება ჩაბარდა დალია ლუდით სავსე ჭიქას 3 წამში ან შეჭამე უმი ხახუს ხახუს სტუდიო 1 2 3 აა მე მგონი რომ ძალიან გემრიელია რა ძალიან ყველია ხილია იცოდე ოპა დაურეკე თქვენ საერთო მეგობარს და კითხე უკაცრიელ კუნძულზე რომელთან უფრო იცხოვრებ და ხა ინგ ხა უკაცრიელ კუნძულზე ვისთან ერთად გაჩერდება და ჩემთან ერთად თუ ხატიასთან ერთად? აშოვის ნახული. გვიყარხარ ჩვენს. მადლობს. ხოდა შემდეგ წელს ვიდიხარ სხვაზე მარტო. თომა ეგეთ. რა? ოპა! ხელები დაიბის კოჩით და არ გაიხსნა გააგრძელე თამაშის ბოლომდე. ესე, ესე. კეთო იმას დაუბიხარ. სახე მთლიანად დაიფარე ტუალეტის ქაღალდით, ისე რომ მუმიას დაემსგავსო და გაგზელე თამაში. ანუ მე მომწი ხო წავედი. აი ნინსა. არა, არა, შენ ლაპარაკი გიხდება და ნინსა. ამისგან მაინც გამანთავისუფლე რა. მაშინ დალიე და სწორად მოხდა დალიე. ოპა! მეც საშუალება შენს მეგობარს მარკერით დაგახატოს რუბზე ნებისმიერ ამ და არ მოიშორო თამაში დასრულება. რა რა გინდა რომ ეხა დამეწერო აი? ველიო, უძლურ. რა უძლურად ხო? აი რა უძლურად. დალიე ხე, უძლურ ხარ დამბანა. და მოგების. აი, წკაპ, აი, წკაპ. მოგვიყევი დეტალურად ჩემი ცხოვრების ყველაზე დასამახსოვრებელი სიზმარი. მივფრინავდი ჰავაიზე, კოსმიტის გასაცნობად. და მაგდროს გამაღვიძე. კოსმიტი არის ჩემი სიყვარული რა. და ძალიან მინდა დაწასვლა და აი რომ უკონჩდებოდი და მივფრინავდი, აი მაგდროს გამაღვიძეს და ოცნებები ჩამიშალეს ეგრევე. ეგ იყო ყველაზე ისეთი სიზმარი. დალი. ვიტამინები.
Opa! Darek, რომელიმე პიცერიაში და შეუკვეთე შაურმა. აი, ლე გამარჯობა. ორი შაურმის შეკვეთა გვინდა 16 ლარიანის. ერთი სველი და ერთი უსოლოს. გამარჯობა, ძალიან სასწაულო. კი ბატონო. კი ბატონო. როგორ შემოდგალობით? ესე იგი, ერთი შაურმა გვინდა რა იყოს ციტაგის გარეშე და მეორე შაურმა გვინდა რა იყოს ხახვის გარეშე. კარგი, მეგულია, დაგიტავშებ. და შაურმაში დაბარეკი. აქეთ გვეღადავ, აქეთ გვეღადავ. ძლინ დაურეკე მშობელს და უმღერე სერენა ისე რომ არა უხსნა თუ რატო აკეთებ ამას. მამა ჩემს რომ დაურეკო. მიდი დადი. ანუ ხდე ჩემს რომ დაურეკო უეჭველი შემაგიდეს. მართლა არ მინდა. ერთი კმილი სიტყვა არ უთქვამს ცხოვრებაში და იღე სერენადებს რომ უმღერებს. ოპა. ანუ შეიძლება მომიგოთ. შედი ინსტაგრამს და შემთხვევით ამორჩეულ ადამიანს დაულაიქე წინა თვეებში დადებული 5 პოსტიო. აი მოდი, იყოს ნასო. აი მაგალითად ეს. ვიღებთ 1 2 3. დაფოლო მე ინტერხავ ჩნობამბი შენ კიდე. აი ეხა პო. ეგ არის. ეგ ფუძბრალი. ეს დავუთ მე დღევანდელი ასპარეზი ხატიას. მე მაინტერესებს იქ რა არის მაცა და აა შეასრულა? თუ ამომატრიალებ უნდა შეასრულო. ისე საიდუმლოდ შეასრულა. 150 150. აი ბაზარი 300 იყოს. დავაი. აი ის ვიწითელი პომადა ისე რომ არ გაი არ გამოიყენო თითები. ანუ მე რაგონია რომ ვეღარ მადლობა დარეკეთ. For English press 0. შაურმა შეუკვეთეთ 1 საათია და არ მოდის. შაურმა? დიახ. არ გქონდა ამას. იცი შაურმა ქალბატონო. პეპერონის შაურმა. აი ქალბატონო არ გქონდა ნახონდი. 1 წუთი. მოგებული მე ვარ ხო? ტიტული ჩემია, ჯილდო შენის. ბავ მეტ მეგობრობა რა გინდა. ვა! Tada! Guys, let's make a proposal.